სტატისტიკის თანახმად, მიწისამუშაოების სეზონზე საოკუპაციო ხაზთან ადამიანების გადაცებების რიცხვი იზრდება. Ეს ერთ-ერთი საკითხი, რაზეც ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის საზაფხულო სესიაზე იმსჯელებენ. ეს მოხსენებები, რა თქმა უნდა, რეგულარულად გადის და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შეიძლება ბევრს ძნელად წარმოუდგენია, რომ ფაქტობრივად ევროპის ამ ნაწილში დღეს არის მართულხართები, სადაც სკოლის მოსწავლეებს არ ატარებენ, სადაც სამეცნიერო დახმარების საჭიროების მქონე პირებს აკავებენ, რომელიც ხშირად სიცოცხლის ფასი უჯდებათ. გადაცემის უკანასკნელი ორი შემთხვევა გორის რაიონის სოფელ ქერეში მოხდა. გურამ ყოლტაშვილი და გიორგი ელიკაშვილი სოფლის იმ ტერიტორიიდან გაიტაცეს, სადაც ეგრეთ წოდებული საზღვრის აღმნიშვნელი არც ერთი ნიშანი არ არსებობს. სალოცავი წმინდა გიორგი შეოდი და იქით დაგხვდნენ და წაგვიყვანეს იქიდან. გადაგვიყვანეს ბაზაზე, სასამართლო ჩაგვიტარეს 2000 მანეთი დამაკისრეს მაგან თავანთ ფულზე და გამომიშვეს. მომიყვანეს ერგნეთში და გადამცეს ჩვენ მილიციას. მომად გავგე ავტომატიტა უკმინდანა და აბარა რა გამექნა. სასამართლო ვითომ აი ეგრე მოგვიწეს, რომ ვითომ საზღვარი გადმოლახეო და დანაშაულად დამნაშავედ გამოგვიყვანეს. მოწმეები თვითონ არიან და მოსამართლეებიც. უახლესი სტატისტიკური მონაცემებით კონფლიქტის ზონიდან მხოლოდ მაისის თვეში 17 ადამიანია გადაცებული. გასული წლის განმავლობაში კი უკანონოდ დაკავებულთა რიცხვმა 153-ს მიაღწია.